სხვა ადამიანი სხვაგვარად ფიქრობს. ის რომ თქვათ ვინ გითხრათ, აი თქვენთვის ყველაზე უფრო კარგად ცნობილი თქვათ აკა მორჩილაძე რომ არ არის არანაირი თვალსაზრისით პოლიტიკურად აქტიური. ეს სულაც არ უშლის ხელს, რომ წეროს გადასარევი წიგნი. მე მაინც მიმეჩნია, კიდევ ვიმეორებ, არიან სხვადასხვა ტიპის მწერლები. სხვადასხვა ტიპის მწერლები. არიან მწერლები, რომლებიც არ მონაწილეობენ პოლიტიკურ ცხოვრებაში, პოლიტიკურ პროცესებში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი არ მონაწილეობენ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ქვეყნის ცხოვრებაში და ასე შემდეგ. აი გაიხსენეთ იგივე ოთარ ჭილაძე, გენიალური ქართველი მწერალი. გენიალური ქართველი პროზაიკოსი და პოეტი. ოთარ ჭილაძე არ გამოირჩეოდა რაღაც განსაკუთრებული, მაგრამ მისი წიგნები, ისაც მან დატოვა, ის ხსნის ცხოვრებას, მის პლასტს, ის ხსნის ადამიანს. ის მე თუ მკითხავთ, ყველაზე დიდი პოლიტიკა მწერლის არის კარგად წერა, ღრმად წერა და ღრმად წვდომა ადამიანის და ცხოვრების საიდუმლოებებში. ასე რომ ყველას ერთი საზომით არ გავზომავ და ყველას ერთნაირად სხვადასხვა ადამიანები ვართ, სხვადასხვა აქტივობების, სხვადასხვა სურვილების, სხვადასხვა მიზნების და ასე შემდეგ. მე ვარ ისეთი, როგორიც ვარ. სხვა ისეთია, მრავალფეროვნება არის არაჩვეულებრივი. ახლა წარმოიდგინეთ, ყველანი ერთნაირები რო ვიყოთ და რაღაც ვითარებაში უნდა ვირაზმებოდეთ მაშინ, როცა ქვეყანას უჭირს. აი იქ უნდა ვიყოთ ყველანი ერთად. ხოდა რაც შეეხება, როცა შედარებით მშვიდად თუ ჩვენ ცხოვრება შეიძლება, ჩვენი ცხოვრების მდინარებას შეიძლება და უწოდოთ რაღაცა მშვიდად ცხოვრება, აქ მრავალფეროვნების ფუფუნების უფლება გვაქვს. მადლობა.